შემთხვევაში თუ ქონება სახელმწიფოს გადაეცა და დღესაც სახელმწიფოს ხელშია, ეს უფრო ადვილი შემთხვევებია, იმიტომ რომ ქონება ასეთ შემთხვევაში დაუბრუნდება პირს. როდესაც სახელმწიფომ ასეთნაირად გადაცემული ქონება, ანუ კანონის დარღვევით გადაცემული ქონება გაასხვისა და არის არსებობს კეთილსინდისიერი შემძენი, მაშინ სახელმწიფოს მოუწევს ზიანის ანაზღაურება პირისთვის. კვლევის დასრულების შემდეგ შეიძლება ითქვას, რომ ეს მთლიანად ღირებულება ზიანისა არის მნიშვნელოვნად ნაკლები, ანუ არის იმ ფარგლებში, რომელსაც შესაძლებელია, რომ მოერიოს სახელმწიფო და სამართლიანობის აღდგენისთვის ეს უნდა გააკეთოს სახელმწიფომ.